მეერთი საუკუნის სოფიო გეოპოლიტიკური და გეო استრატეგიული გამოწვევებით ზე სახელმწიფოთაბ ბზოლა ჰეგემონობისთვის ბირთვული საფრთხის ზღვარზე და თანახაც ხარჯავენ ქვეყნები კონფლიქტების ესკალაციისა და პროვოცირებისთვის. მის ხელშია ომი და მშვიდობა პლანეტაზე. ვახტანგ მაისია პოლიტიკური ანალიტიკური გადაცემით გეოპოლიტიკა. აა მოგისნავ ძუფასტალი მოყოლებო და რადოსმენელებო Я вас всем представляю Хучабати, Терпати Майси და პედაპერტერშია, სამფუნქციონალისტური გადაცემა Геოპოლიტიკა. მე მე სამყარო განახლავართ, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი, ვახტან მაისაია. Ну, პირველი ბლოკი მინდა რომ ჩვენ შევეხოთ იმ თემებს, რომელიც ეხება ბოლო ორკვირツგამობაში განვითარებულ გეოპოლიტიკურ მოვლენებს და მნიშვნელოვანი მე ვიტყოდი თემებზე ვქმნებას საუბარი. და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში კლავ რჩება ერგואר მევითოდი მთელი ამ ამ ხრის გამალობის геоპოლიტიკურ მოვლენათ ის მოვლენები რომლებიც ვითარდებოდა კრემლში სწორედ რომელიც გამეთარდა სწორედ საიმაისის დელას და რომელიც გამოწეული იყო ოფილატო ტრონების ცვლობით მოხდა იყო თავდაstartXმა კრემლის ტერიტორიულ შუად კრამზე და მე უნდა გითხრათ რომ აი გამოვლინდა კონკრეტული დრონების იდენტიფიკაცია. ეს დრონები არის ეგექტორული PD1 და PD2 ტიპის დრონები. э, саворауოთ мати, ასე ვქოუათ, სიშორის, გაშვების სიშორე მოიცავდა 1000 კილომეტრი და მათ ფაქტუალურად ქონდა 3 კილოგრამი ასაფეთკებელი ნივთიერებები და შესაბამისად, ვიტყოდო, მათ ქონდა საკმაოდ დიდი ფრთების, ასე ვქოუათ, გამფერილობა დაახლოებით 2 2.5 მეტრი. და მინდა გითხრათ რომ თუ ჩვენ ასე ვქვატ გავითვალესწინებთ რომ თანამედროვე ეპოქაში საერთშეს ოცატხობის სისტემაში ფაქტიურად უბრალოდ თვითმნავების ძილზე მოდის საკმაოდ სერიოზული ხედრისი წილი და ფაქტიურად გაიზარდა მათი გამოყენება რა თქმა უნდა სამხედრო ხელოვნებისა და სამხედრო საქმეში არამედ სამოქალო კომივარტულებითაც და ფაქტიურად განხორციელდა მათი ასე ვქვატ ათვისების ნიშნულოვანი კომპონენტები მინდა გითხრათ რომ ესე იგი დრონები თავის კლასიფიკაციით იყოფა 4 კატეგორიად. ეს არის სტრატეგიული, ეს არის ოპერატიული, ეს არის ტაქტიკური და ასე ვქოთ, სუბტაქტიკური ტიპის დრონები, რომლებიც გამოირჩევიან თავიანთი მე ვიტყოდი ფრენის მეტყოდი მანძილის დაფარვით, სიმაღლით, ასევე მოსულობით, რა მოსულობითაც შეიძლება მათ შეასრულონ დაવრშოთ საბზოლო დავალებები, ეს იქნება დაવრშოთ სადაზვრო, ეს იქნება დაવრშოთ საშტურმო, შემტევითი, დაવრშოთ ეს იქნება სატრანსპორტო თუ სხვა ტიპის დივერსიული, ასე ვქოთ, სადაზვრო დივერსიული ოპერაციების განხორციელებისათვის, თუ სხვა ტიპის სამოცანებზა საუბარი, ამავე დროს ისინი გამოირჩევიან სწორედ იმ კუთხით, რა რაოდენობის საბზოლო ერთეულების გადატანა მო შეუძლიათ და მე ამ დრო ამ თავს შევულათ მეაყელონ სეროზული ზიანი და უშედ მოცირ ამდეგეს შეესაბამს ეს იმ სივრციო პარამეტრებში, პარამეტრებშიც ისინი მოქონდებენ. ნუ პრინციპში თუ ჩვენ შევეხებით ამ თემას, მაშინ რა თქვათ რომ ის დრონები, რომლებიც მე ახლა გითხარით PD1-დან PD2, თავისი მასშტაბით შეესაბამება უფრო მეტად ტაქტიკური ტიპის დრონების სისტემას, რომელთაც ბუნებრივია აქვს ძალიან შეზღუდული ლოკალური ტიპის ამოცანების შესრულების მისია. холчурис геолокаციამ დაადგინა რომ მოსკოვში განხორციელებული ეს თავდასხმის ცელობა იყო სწორედ განხორციელებული მოსკოვის აგმოსავლეთიდან ასე ვქოც წამოსული სივრცე ტერიტორიიდან რაც გარკულწილად ეგვარში რა გამოიცხავს უკრაინიდან დრონების უკრაინიდან წამოსული დრონების მეტყოდი ტიპოლოგიას იმიტომ რომ უკრაინასა და ფრონტის ხასა და მოსკოვის შორის არის საკმაოდ სერიოზული მეტყოდი დისტანცია და შესაბამისად ასე დისტანციის დაფრავს ხოლოთ ძალუძს და აღვობთ თაიო კლასიფიკაცი მიხედვით استراتეგიული დრონი ანუ მაქსიმუმი შეიძლება ოპერატიული გამომძებესებული ოპერატიული დრონები რაც ფაქტიურად კიდევაც ეს არ ფიქსირდება და შესაბამისად ტაქტიკური და დრონების გამოყენება იგივე თუნდაც უკრაინის ტერიტორიიდან აბსოლუტურად იქ იქნებოდა ყოველად გამურიცხული და მეტყოდი საკმაოდ რთული მისიის დამოცანის შესაძლებელი მოვლენა. აქედან გამომდინარე, უნდა აღნიშნოთ, რომ ეს დრონები, სწორედ იქიდან რუსეთის ტერიტორიის ან იქ მომდებარი ტერიტორიიდან, ну დაახლოებით 1000-500 კილომეტრის მანძილზე გაშობული და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კითხვე უკვე დაისმა თუ რა საკეთეს ეს ადამიანების ვუოთ იმპერიოჩოსა დრონები უახლოვდებოდნენ მეტყოდი კრემლის გუმბაძს. და 70-ად რა ზუსტად მათ პრინციპში მოახდინეს ამ დრონების ნეიტრალიზაცია, ანუ ეს არის თვით აფეთქების თუ რადიოელექტრონული ბზოლის ასე ვქოთ ტექნოლოგიების გამოყენების მეშვეობით და ემ შეიძლება მომისახსენოთ მithumetes rom mat faktikhorat tu ese gamoda garghues moskovis rakettsatsiam tavadotsis sistema minda ketsat rom moskovis rakettsatsiam tavadotsis sistema esaris ganasakutrobuli tipi strategikuli da geostrategikuli mishrulobis siirts romeli chekede 1974-წელს amerikas da savkavshirsho zadedobuli rakettsatsiam tavadotsis sistemis khalshekurevs khavit aipo ganzazgroli da savkavshirma da me rusetis federatsiyam romats gadaibara savkavshum emkvedreoba посторад московита да московиის ირგულო არსებული ტერიტორია განსაკუთრებული ჰაერის საზენო და რაკეტთავის საზენო თავდა სისტემებით აღჭუროს რომელთა დაუშვებ იგივე პირთული სტრატეგიული დარტყმების ომიზაწყების შემთხვევაშიც კი ფაქტობრივად მოსკოვის გადარჩენის ფაქტი არის აბსოლუტურად მეუწყვეტი აკალაბათობით რომ ის ამ გადარჩება, ну თუ ესეთი რაღაც განფორციળો ამერიკელებმა შეარჩიეს, ხაჯო კოლორად სპრინგში არსებული ერთ-ერთი მე尉 ყოდი მთის აა მთა მოები, სადაც მათ გაამყარეს და ყველა მეთ გააძლიერეს ის რომ იქამდე არ მივიდნენ 바리스ტიკური და ნებისმიერ პირთული ტრიადის აა ზაურშტ შეიძლება შეერაღებაში ყოფი კომპონენტებმა ვერ მიაღწიონ და ვერ მოახდინონ აი ამ ტერიტორიების განადგურება. ნუ ერთხელ იყო და ზაურშტ როდესაც 1897 წლის მაისში 마ტიას რუსტმა გერმანელმა ახალგაზდა მოახერხა წითელ მოედანზე დაესვა თავისი ორ ძრავიანი სპორტული თვითმფრინავი თუ არჩევთი ცესნაზია საუბარი რომელს გამოიწვა სერიოზული ფრური ეს იყო 1047 წელი მაშინ სწორედ ამ თარიღდება შეეწერა მარშალ სოკოლოვის პოზიცია და შესაბამისად ნუ ასეთი შემდგომ ესეთი შემთხვევები არ ფიქსირდებოდა იგივე თუნდაც კინას აფკავში და კინაქნოს რუსეთის ფედერაციის არსებობს შემთხვევაში, ай, ეხლა დაფიქსი, ეხლა დაფიქსირდა თურმე დრონების მიახლოების ფაქტი და პრინციპში ეს, როგორც თვითონ რუსული წყაროებიც ადასტურებენ, ეს ყო რეალური ფაქტი და ეს არ იყო დაურცან ფეიკი ან რაღაცა ისეთი მოვლენა. და შეიძლება ამისათვის ისმის ძალიან საინტერესო კითხვა ვის ინტერესები შედიოდა ასეთი ტიპის შეკმედების განხორციელება მე თვითონაც რომ 9 მაისის აглоმა ჩაიარა კიდე და შეიძლება ამისათვის ესეთ საინტერესო ფაქტია რომ როგორ ჩანს ეს იყო ესეთი რუსეთის პოლიტიკური ვერტიკალის მართვის მართმახლებების ვერტიკალის კლანის შორის დაპირისპირებს ერთ-ერთი ვარიანტი არის გამორჩეული, რომ ეს იყო ერთეთი კლანის მიერ განხორციელებული, ესე იგი შემაშინებელი მე უკოდი აქცია, რომელიცაც მოიცავს როგორც მესიჯების გაგზავნას თუნდაც vladimir putininis misamartit და ეს არ არის გამორჩული იყო იყოს დაうშავთ იგივე ესეთი ორ კლანს შორის დაფისფერების სერვარ გამოხატავდა როგორც არის სექტორების სამხედროების კლანი, რომელიც რომელიც მოიცავს იგივე ესეთ პიროვნებებს, როგორც არის შოიგუ, თავეც مين შოიგუ, გენერალ უთავის ფრუსი გერასიმოვი და ყოფილი სამხედრო სამეცნიერო კომპლექსის ხელმძღვანელი დიმიტრი გოზინი, რომელიც ერთ-ერთი ძალიან ასე ვთქვათ, სამხედროების კლანის წარმომადგენელია, მეურ ოხარესთან ან ეგზოტებული უკვე კერძო სამხედრო დაჯგუფების კლანი, რომელთა წიგებში შედის ერონული guard-ის სარდალი ზолоტოვი, რამზან კადიროვი და იევგენი პრიგოჟინი, რომლებიც ფაქტობრივად ერთ მევითყოდი საერთო გუნდის წარმომადგენელი და მათ შორის უკვე არის ეს ა მე ვიტყოდი საიდუმლო არ არის სერიოზული დაპირისპირება უსერვეპო დავსრება და ფაკტა პრიგოჟინმა თუნდაც ორი კვირით ადრე ორი კვირის წინ რუს სამხედრო კორესპონდენსემ პიგპეგოვთან საუბარში კიდევას დაანონსა სავარაუდო სამხედრო გადატრიალება თუ დაუშვათ კრემლს არ მოეგებოდა გონს და არ მისცემდა იმ შეერაღებას რა შეერაღებას პრიგოჟინის დაქირავებულ მებრძოლებს ვაგნერის таჯуფების სახით დაჯერდებოდათ და უშუალოდ ბახმუტში სამხედრო მოქმედებების მიზნით, ხო? აი ეს ელემენტარული ესეთი მიდგომას შეიძლება შევაფასოთ აღნიშნული კამპენდა და კიდევ არის გამურიცხული რომ თუნდაც გეკაჩები ორის სცენარից ვიხილოთ თუნდაც ну თუ აღხოს პერიოდში არ გარკვეულ პერიოდის შემდეგ და შესაძლებელია თუ საბარაუდოთ მაგალითთობით ძალიან ა გავდა ეს მეტო დაგმოს სცენარს გარკვეულად მოდელირებული ქრონიკის სახით, რომელიცაც საქართველოს ძინა ავტორიტარო რეჟიმის ხელშეწყობამ მოუუწყო საკუთარ ხალხს, ხო ჩვენ გარკვევით ეს მოდელირებული ქრონიკა რას ნიშნავს ან ანალოგიურად პრინციპში მოდელირებული ქრონიკის ესა შეიძლება ასევე ავტორიტარული რეჟიმის პუტინის რეჟიმსაც რომელიც მაშინდელი რეჟიმი და დღევანდელი რუსეთის რეჟიმი ერთად არ განხსოდება ერთმანესგან თავისი ცევების მანდარების მმართ საკუთარი მოსახლეობის მიმართ ასერო აქინა გამომდინდეს ყველაფერი ჩემს არით შეიძლება ყოფილიყო ეს გაკეთებული ხმედაა უკრაინის ხელისუფლების ამასაკავად ფაქტუალად მართებულად აღნიშნეს რომ უკრაინის ხელისუფバック არაფერ შუაში არ არის და ეს აბსოლუტურად სულ ჭეშმარიტებას წარმოადგენს უკვე ავხსენი კიდევაც რომ უკრაინის ხელისუფლების ჰიპოთეტურად რო თქვა თუნდაც სრულის არსებულ შემთხვევაშიც კი ჰიპოთეტურის არსებულ შემთხვევაშიც კი ამათ ვერ შეეძლო ასეთი ტიპის ოპერაციის განხორციელება თუმცა უკრაინელები საკუთარ მათ განხორციელებენ ადგილ ისევ ახლوندებარე ფრონტისპირა ხაზის უსული რუსეთის ტერიტორიაზე ასე ტიპის დარტყმების განხორციელებას კრიტიკული ინფრასტრუქტურების და სამხედრო მარშრუტის ცენტრების და ლოジסטיკური ცენტრების განადგურების მიზნას აბსოლუტურად ლეგიტიმურია საერთაშორისო სამართლებრივი კუთხედან გამოყენდება, მაგრამ ესაა ხოთ ლოკალური, ასე ვთქვათ, მევითხოდი სუბტაქტიკური მევითხოდი დრონების გამოყენების მეშვეობითა და ასევე სიგნისეული სადაზვერო რაზმების შეგზავნის მეშვეობით, რაც ბუნებრივია, სწორედ მოიცავს სამხედრო კოצმინა სამხედრო მიზნებისა და ამოცანების შესრულებას და ამდაბად წარმოიცავს, რომ მოხდეს პოლიტიკური სამოქალაქო მე ვიტყოდი რუსეთის ში ა ტერიტორიაზე ასებული მოკ საუბარი ა ბუნაც პიროვნების ობიექტების განადგურება, ხო? ოკუპირებული ტერიტორია არის აბსოლუტურად სხვა ტიპის, იქ წელდება უკრაინის ლეგიტიმური ხელისუფლების კარონების სურენდეტის უფლების სახით და შედამამესად იქ უралოდ ვითარ ხორციელდება პარტიზანული ასე ვქოთ მოძრაობა შეხელობაში მოკ უკრაინის ოკუპირებული ტერიტორია რომელიც არის დღეს არაკარონიერად არალეგიტიმურად დაკავებული რუსეთის ფედერაციის შეერგობ ძალების და მათი დამქაშების მიერ ასე რომ აი ეს სიტუაცია არის საკმოთ საინტერესო თავის არსით პირდაპირ შევნა გითხოთ და შესაბამისად ალბათ მას აქვს გარკვეულწილად მე ვიტყოდი ერგვარი გაგზელების პერსპექტივას კი და ნახოთ როგორ გამვითარდა ბ სიტუაცია კრემლის შიგნით და რამდენად კლანებს შორის არსებული ურთიერთობა ფაქტობრივად იქნება ყველაზე ესე ვთქვი მე ვიტყოდი ნიშნოვანი და ნიშნლოვანი ელემენტებს შეითანს ამ ურთიერთობებს. ნუ ჩვენს შესაბამისად თამშეს რომ უკრაინელები ემსადებიან დახურცილებენ კიდევაც ეგრეთ წოდებული შეტევითი ოპერაციების განხორციელებას და მათ ამ კუთხით აქვთ ყველა უკვე არსებული საშუალება იმ ამინდს უკვე მათ მხარეზია და იმედია რომ მოახდენს პერიოდში უკრაინები შეძლებენ კიდევაც რუსი ოკუპანტების განდევნას და თავენთი ტერიტორიო მტრების ადგენას სუვერენიტეტის ადგენას მთელი უკრაინის ტერიტორიაზე ამასევე საინტერესო ფაქტი არის იმ კუთხეში რომ კлау საკმაოდ საინტერესოდ ვითარდება აზერბაიჯანის ᱥოხეთის უთერთობები დაწቀებული ვაშინგტონის სამიტიდან ის თანანდროვეთ უკავშირდება მოსკოვის სამიტამდე და მინდა გითხრათ რომ არ არ გამორჩეული რომ სოხეთო აზერბაიჯანი მიაღწიოს სამშობო ხალხ შეკრულებას თუმცა პარადოქსული მომენტი როდესაც სოხეთისა და აზერბაიჯანის ხელისუფლება ორი ორ ქვეყანა ფაქტოდ უჩივის ერთმანეთს ისეთ მაღალ დონის ხაგის საერთაშორისო ტრიბუნალში რათა რო ისინი არღვევენ დაუშვათ ჰუმანიტარულ სამართალს ეს სამიტოს მეტი ერთი ხრი როგორც იტყვიან ნოდარ დონბაზის ერთად მიენს არ იყოს салხელში, ესე იგი, მაუზერი, салხელში цიგინი, ხო? დაახოთ ესეთი კუთხით შეიძლება თქვა, რომ ორივეს, აი, ეს ორი კომპონენტი უკავია და კარგია რომ ორივეს არ უკავია, ორივე ხელში მაუზერი, ხო? და თუნდაც ხელშეკრულების პროექტის ანუ დრაфтის დოკუმენტის მაინც უკავიათ მოწერამდეგებს 1 მარტი, და დარჩენ მხოლოდ რომ მხოლოდ აი მაუზერების ურთიერთგაცვლ მოხდეს და მე მე ა გადაგდება. იმედია რომ აზერბაიჯან-სომხეთის დიალოგი და საერთაშორისო იგივე მოლაპარაკების პროცესი კიდევ უფრო გაកზელდება, კიდევ უფრო განვითარდება და ჩვენ ვიქნებით მომსწრე ახალი ტიპის მევითყოდი კემ დევიდის 2-ის შეთანხმებისა, რომელსაც ფაქტიურად მოხდენს არამარტო კავკასიის რეგიონალურ საფრთხოების სულ მევითყოდი გარდაქმნა თირფესვიან გარდაქმნას, არამედ გამოიწევს საერთშროსო ორცეთობების დონეზე, საკუთ სერიოზო ცვლებებს გლობალურ დონეზეც კი და შესაბამისად, უბრალოდ კავკასია შეიძლება გახდეს მისაბაძი რეგიონი მშვიდობიანი თანაარსებობა და მშვიდობიანი განვითარების კუთხით. ასე რომ ეს ხო ახლა მთა საკუთ გამოაცხადა რეკლამა და რეკლამის შემდეგ ჩვენ გავაგზავნილ ჩვენს საუბარს. 31-ე საუკუნის სოფიო გეოპოლიტიკური და გეოстраტეგიული გამოწვევებით ზე სახელმწიფოთაბ ბზოლა ჰეგემონობისთვის ბირთვული საფრთხის ზღვარზე და თანახაც ხარჯავენ ქვეყნები კონფლიქტების ესკალაციისა და პროვოცირებისთვის. მის ხელშია ომი და მშვიდობა პლანეტაზე. ვახტანგ მაისია პოლიტიკური ანალიტიკური გადაცემით გეოპოლიტიკა. აა საყდამო ჭრის მერეცო გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ რომ ეს არის გადაცემა ანალიტიკური სამეფოს გადაცემა геоპოლიტიკა მე მის სამხანდ გაცხადოთ თხთან მაისაია ჩვენ այსორეთ პირველ ბლოკში გქონდა საკმოთ ორი თემა განვიხილეთ რომელიც ძალიან აქტუალური და საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო სწორედ ბოლო ორი კვირის განმავლობაში და კვლავ იყო მეტყოდი საინტერესო геоპოლიტიკური განვითარება და геоპოლიტიკური ანალიზის ასე ვქოთ კვლევის ობიექტი და ფაქტობრივად ალბათ ახლოს პერიოდში დარჩება ასეთად და ასევე საინტერესო მომვლენებს კიდევ გქონდა იმ კონტექსში რომ ფაქტიურად საინტერესო ინდოევეტის როლის წარმოჩენა, სწორედ კავკასიის რეგიონში, მაგასთანავე ინდოევტმან და რუსეთის ფედერაცია აპირებენ რომ მოაწყერონ შეთანხმებას თაოსფალე ვაჭრობის ხელშეკრულების შეჯახებ და შესაძლებ მოსაცე რუსეთს რომ მოაწყეროს ინდოევტან უკვე ევრაზის ეკონომიკური კავშირის ფორმატიში ავგვისტოლის შეთანხმება, რაც საინტერესო გარემოება იქნება და როგორც ჩანს ეს კიდევ უფრო ამ კიდევ უფრო შეიძლება დააჩქაროს თუ ჩილოეთ სამხედრო საერტუპოლი გეოპოლიტიკური, გეოეკონომიკური პროექტის განვითარება, რომელიც განვითარებას ის რუსეთ დიდი ინტერესი აქვს ამ მიმართულებით და შესაბამისად, როგორც განვითარდება ამ ჩვენ პროექტის განხორციელება, ინდოეთის ჩარტით სწორედ კავკასიის რეგიონალური ურთიერთობების სისტემაში ეს ფევრათი იქნება დამოკიდებული სწორედ იმ პროცესებზე, რომლებიც ახლა ვითარდება ჩვენს რეგიონში ახალი აქტორების წარმოჩენის კონტექსტში. ჩვენ წინა განაცხადებაში გქონდა ძალიან საინტერესო, ასე ვქო თავ თემის განხილვა მემართულებით ბატონ ალექსანდრე რუსეツკისთან და ბატონ ალექსანდრ რუსეツკიმ საკმაოდ კარგად წანა იმის შესახებ, რომ იყო ასე ვქოთ მ რამდენი არარეგიონალური აქტორის ჩართულობა მათ შორის მანდა სასახლა პაკისტანი ისრაელი და ეხლა ფაქტურად იკვეთება ინდოეთის როლის ნიშნულობა ამ მიმართულებით და როგორ განვითარდება ამას აღმოსავლეთ დროგუ ჩვენებს ა ასევე საინტერესო იყოს სწორედ მეორე მეორე მიმართულება რომ ხდება идеოლოგიური მეტყوتي ახალი идеოლოგიური გეოპოლიტიკური დაპირისპირების ასე ვქოთ თემა ადრე თუ тю в мис периоді იყო ეს კომუნიზმი და ლიბერალიზმი, ეხლა როგორც ჩანს აი пост bipolar period-ის, постмодерნისტული პერიოდი ა gaxta ორი ისეთი ახალი იდეოლოგია, როგორც არის კონსერვატიზმი და ლიბერალიზმი, ну, და უფრო კონსერვატიზმი და ნეოლიბერალიზმი, რომელიც ბუნებრივია ორიგინალური კონსერვატიზმი და ნეოლიბერალიზმი, თუმცა განსხვავდებიან თავისი მიდგომებით და უფრო მეტი რადიკალური ელემენტებით გამოირჩევიან და ნეოკონსერვატიზმი და ნეოლიბერალიზმი დაპირისპირების ესეთ ეპიცენტრი gaxta ზოდეთ ბუდაპეშტი, უნგრეთი, სადაც მოხდა კონსერვატიული ძალების ну საერთщо концо залების форуми ам форуმში რომელსაც მასწმენდობდა და უნგრეთი და მისი პრემიერმინისტრი ვიქტორ ურბანი და აი ამ ღონისძებას ესწრებოდა ასევე საქართველოს პრემიერმინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი აი ამ ფორუმო қараთა ჩვენა რომ ეს დაპირისპირება ნეოკონსერვატიულ და ნეოლიბერალურ მე ვიტყოდი იდეოლოგიებს შორის არის საკმაო სერიოზული საკმაოდ ფუნდამენტური ну როგორც амობენ ამ а შესაბამისად ამ ფორუმს პრინციპში ჩანდა საмаღალი ალбатობი და ეს ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ვიცე პრეზიდენტი მაიკ სპენსი თუმცა ეს ממש ამიссияა so კონფერენცია ასე ვთქვათ საქართველოსია მაგრამ ეს მომობ ზოგადად რომ რაც თუმცა მისი დასწრება სამაგი არ იქნებოდა არავითარ იმ ეტყოდი უჩვეულო იმიტომ რომ სწორედ აი ამ ნეოკონსერვატორების ფორუმა ფაქტიურად დადასტურ ტრამპის ადმინისტრის ხადაჭერა და ფაქტიურად ყველალოდება რომ 2024 წლის მომდენო არჩევნებში ამერიკის შეერთებული შტატების უკვე მეორედით მოვლენება დონალდ ტრამპი და რა თქმა უნდა დონალდ ტრამპის პრეზიდენტო კიდევ უფრო გააზრებს ნეოკონსერატიული იდეოლოგიის პირი მქონე პირების და იგივე თუნდაც აქტორების, ზოგადად საერთო აქტორების და პოლიტიკური概念ების განვითარებას და ხელშეoucობს მათ ასე ვთქვათ მეეთყოდი და კიდევ უფრო შევა საკმაოდ მაღალ დაპირისპირების დონეზე ნეოლიბერალებისა და ნეოკონსერვატორების დაპირისპირება უკვე გლობალურად დონეზე პრინციპში პანრეგიონალ და რეგიონულ დონეების ასე ვთქვათ ფონზე ასე რომ ესეც საინტერესო მომენტია და უნდა ვივარაუდოთ რომ ახალი ცივიო მისპირობებში სწორედ მე ვიტყოდი ახალი ესე ვქო მე ვიტყოდი идеოლოგიური დაპირისპირების ელემენტიც უკვე შემოვიდა უკვე გაჩნდა და შესაბამისად ვნახოთ რომელი идеოლოგია გამოიმაჯებს ნუ განსაკუთრებით ეს საქართველოს ეხება სადაც ბუნებრივია ამ идеოლოგიებს შორის დაპირისპირება მიაღწია апоგიას, პედაგოგი შემეკითხა და უკვე გაჩნდა უკვე შესაბამისად идеологиზებული სააგიტაციო, ტელევიზიები, პროპაგანდო ტელევიზიებს, კითხალი გასწენისენი და ისინი ფაქტურად აწარმოებენ უკვე გამავლებულ მევითყოდი სამოქალაკო საინფორმაციო ომებს, ზოგო ფსიქოლოგიო ომებს ერთმანეთთან და შესაბამისად 2024 წელი იქნება სორეთ საქართველოსი ნეოლიბერალებისა და ნეოკონსერვატორების დაპირისპირების ნამდვილი მევითყოდი ჭეშმარიტ ქარეშხალი თუმცა გამიერთობთ დღევანდელი ნეოკონსერვატივები ძალიან განსხვავდებიან ფუნდამენტალ განსხვავდებიან კლასიკური ლიბერალებისა და და კონსერვატორებისაგან ეს ფაქტია და შესაძ მომისად გამოიხსნებინო უფრო რადიკალური და უფრო მე ვიტყოდი ультраრადიკალური ასე ქვა მე ვიტყოდი მიმართებებითა და თავიანთი მე ვიტყოდი მესეჯბოქსების განმutarების ფარბლებში ხორცეობა ეს ყველაფერი ნუ ამ ამას როგვიჩვენებს ვისი მხარე არის მართალე ვისი მხარე არ მტყუანი ასევე საერთაშორისო კიდევ ერთი ფაქტი მთა გამახლო ყურადღება, ანუ საქართველოს თავდაცვის ძალების არ მონაწილეობა ნატოს მრავალეროვნული ასე ვქოტ, სამშვიდობო იმაში ჩვფნებში, ევროპის დამცველი European Defender 2023 სამი, რომლის ასე ვქოტ დაუსნაური ასე ვქოტ ელემენტის შეემჩნეოდა, რომ ჯერ იყო და თავდაცვის სამშობლო გააკეთა განცხადება, რომ თურმე ფინანსების გამო არ ხდებოდა ესა შემდგომში აა მან ჩათვალეს რომ ეს საკუთად საკმარის იყო და მე სამი კიდე გაჩნდა ამერიკის საელჩო ძალიან საინტერესო განცხადებაა უცნაური განცხადება რომ თურმე ეს ერთობლი გადაწყვეტილება იყო მიღებული თუმცა მე უფრო ეს გავს რომ ეს იყო უფრო ამერიკელების ხრინალი ეგვარი მე ვიტყოდი ეგვარი ისეთქოს ძილობიანი ასე ვქო თავ პოლიტიკური ძილობიანი ჟესტი იმისათვის რომ უბრალოდ არ მოეხდინათ აი ამ მე ვიტყოდი ფაქტზე გარკვეულწას სეროზული აქცენტირება თორე ეს მე რე უკვე იყო ის მომენტი რომ ფაქტობრივად მართველი პოლიტიკური პარტიის საგარეო პოლიტიკური კურსის შეცვლის ეგეთი ტენდენციის დაფიქსირება ექნებოდა და როგორც ჩანს კიდევ ამერიკელები ამერიკის ადმინისტრაცია აძლევს კიდე ფორას მართულ პოლიტიკურ ძალას რომ შესაბამისად დაფიქსირდეს და რაღაცნაირად არ მოხდინოს რევიზია იმ საგარეო პოლიტიკური კურსის რომელიც პრინციპში გაჟღერებულია საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლი და ნუ შეიძლება მოkommt კონცეპტუალურ დოკუმენტებში. ნუ ყოველ შემთხვევაში, ეს ასეთი სამი კონკრეტული მევითコード ესე თქვა, ურთიერთ საწენამდეგო განცხადებები და საწენამდეგო პოზიციები, თოთ კიდე უფრო დადასტურებს იმას, რომ ეს იყო როგორც ჩანს მართველი ქართული ქართული მართული მართული ხარის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. რომელიც როგორც ჩანს ისევ არგაგიზიანების პოლიტიკის კონტექსში უნდა განვიხილოთ და იმ კონტექსში რომ საქართველოს რუსეთის სავაჭრო ტვიფრუნვის ტვიფრუნმ აღწევს საკმაოდ მეტყველ რეკორდულ მაჩვენებელს უკვე ამ ციფრმა მიაღწია დაახლოებით ესეთ საინტერესო ციფს 666 მილიონ დოლარს და როგორც ჩანს მალე ეს 1 მილიარდ დოლარსაც გადააჭარბებს და, ну, თავისთავად ხოდია რუსულ ბაზარზე საქართველოს მიბმა, იქნება, გეოეკონომიკური დაკაბალების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც კიდევაც კიდევაც აისახება კიდევაც ქართულ პოლიტიკურ სცენაზე და პოლიტიკურ განვითარების ტენდენციებზე და ბუნებრივია აისახება საქართველოს გეოპოლიტიკური კოდის სამვედონის მიმართულებაზე და, ну, შესაბამისად, აა სამწუხარო რეალობა ეს არის რომ ასე ვითარდება ჩვენი საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია თუმცა ას ბუნებრივია განპირობულია იმ გეოპოლიტიკური პროცესების გლობალური გეოპოლიტიკური პროცესების უცნაურ ფორმით განვითარებაზე რომლის ფარგლებში ჯერჯერობით გაურკვეველია როგორი პოლარობა ანუ როგორი გლობალური დონის აქტორები არიან წარმოქმნენილი აი ამ საერთშორისო გლობალური ურთიერთობების დონეზე და შეგვიsoftmaxოთ, ну, პრინციპში გამოიყვეთა ჩინეთის როლი, გამოიყვეთა ამერიკის შეერთებული შტატების როლი და რუსეთის როლის დაკლების ფაქტზე, რომელიც გლობალურ და უკვე რეგიონული თქმოდიონის ლიდერად ან ჰეგემონად შეიძლება იყოს განხილული, თუნდაც ევრაზიის კონტინენტ ფარგლებში, ესეც უკვე იწვევს საკმაოდ საინტერესო განვითარების ტენდენციების განხილულ შესაძლებას. და შესაბამისად იგივე შეიძლება ავღრმავნოთ გეოპოლიტიკის ეპოქაში შეიძლება დასულდეს და გადავიდეს გეოეკონომიკური განვითარების ეპოქაში თავისი ყველა პარამეტრების განვითარების ჩათვლით. ნუ პრინციპში ეს იყო ძალიან მოკლედ რაც შეიძლებოდა ჩვენ გვესაუბრა ბოლო ორი კვირის განმავლობაში არსებული გეოპოლიტიკურ მონელების ანალიზისა და ის ტენდენციები რომლებსაც ვითარდებოდა საქართველოს ა არ ამერტო ფარნებს გარეთ ან გარკვეულად საქართველოს ფარნებსშიგნითაც და აი თქვენ ესეთი საინტერესო კუთხით მინდა ა კულავ ერთი კვირით დაგემშვიდობო საქართველოს სიყვარულით და იმედია რომ ჩვენ გვექნება ეს ერთი კვირა საკომშიდობიანი და საკმოთ კარგი კვირა ა გემშვიდობებით კარაბზანდებოთ 21-ე საუკუნის სოფიო გეოპოლიტიკური და გეოстра strategicული <imitation> გამოწვევებით ზე სახელმწიფოთა ბრძოლა ჰეგემონობისთვის ბირთვული საფრთხის ზღვარზე და თანახაც ხარჯავენ ქვეყნები კონფლიქტების ესკალაციისა და პროვოცირებისთვის. მის ხელშია ომი და მშვიდობა პლანეტაზე. ვახტანგ მაისია პოლიტიკურ ანალიტიკური გადაცემით გეოპოლიტიკა.